არის რადიო დარდიმანდის დაბადების დღე. ვულოცავთ ყველას რადიო დარდიმანდის ერთგულ მსმენელებს და ვუსურებ ძალიან ბევრ მსმენელს ჭეშმარიტად ქართულ რადიოს და ჩვენს შეუერთდებით ამ სიხარულს და მოვდივართ საქეიფოდ. ვუსურებ ძალიან დიდხან არსებობას და ძალიან ძალიან ბევრ მსმენელს და დარდიმანდულ ცხოვრებას. რადიო დარდიმანდ კიდევ ერთხელ ვულოცავთ მე და ხათუნა ბულბული დაბადების დღეს.